ყველანი სუპერპაკში იდეების გენერატორმა ვივა მედიდან ახალი დირექტივა გასცა. ახლა რადიკალები ცდილობენ ამოიცნონ რა ხასიათზეა მათი არაპროგნოზირებადი ბელადი. ხასიათი ნამდვილად გაუფუჭდა ნაცმოძრაობის ლიდერს. მისი რეიტინგი იმდენად დაავარდა, რომ კაბინეტ მუზეუმს ხაბეიშვილიც კი აღარ სტუმრობს. U perspectivă ertoba ისევ სააკაშვილის იდეა ფიქსია, ჯერ იყო გულავას ბორდის, შემდეგ არაფორმალური საბჭო, შემდეგ ნაცმოძრაობა, ნაცმოძრაობის გარშემო, ახლა კი ეს მრავალჯერ ჩავარდნილი ინიციატივა ახალ ორიგინალურ პროექტად სუპერ პაკად გადაფორმატდა. Ეს უცნაური დასახელების ორგანო ავტორმა ჩახლა რთული სტრუქტურით და ამბიციური ამოცანები დატვირთვა, მიზანი რადიკალების გაბრწყინება. Ახლა მთავარზე გადავიდეთ, სუპერ პაკი პატარა იქნება არა უმეტეს 20-25 წევრისგან შემდგარი და აქ იწყება ყველაზე საინტერესო Vini kneba supera, am kitkvaze pasuti nacmozdraobashi aravis aqs ara da qvelas unda. Ukhertulshi arian Vashadze Khabeishvili da gvarzmuneben rom es ara morigi davaleba palatidan, aramed saerto da shetankhvebuli iniciativa. Sopo Japaridze ambobs rom pakis tamvdomareobaze saobari jer ar qopila da gvarebze veraphers itqvis, tumtsa qvela tamama dasakhelebs gvaramias mistvis qvelanaeri radikalori gareghia, ver itsuneben ver tskoba naqopias rogorc saciro adamians. Kolega opozitsionerebi ki ghimis ver ikaveb რა სუპერპაკი, რა იდეების გენერატორი, ცოტაზე ციდან დაეშვან და მიწაზე ჩამოვიდნენ, ურჩევენ ნაციონალებს გახარიები, გირჩი წინ დახედულია, ჯერ უნდა გავიგოთ, რა არის ეს სუპერპაკი და თუ კარგია, ჩვენ გარდა სხვა თავმჯდომარეს ვერ ვხედავო, ამბობს იაგო ხვიჩია. Ქართული ოცნებისთვის კი ყველაფერი ისედაც ნათელია, ოპოზიციის სუპერ გაერთიანება რეალურად ხელმოცარულთა მჭიდრო კავშირი, იგივე ფანჩატური ორი იქნება. Დღეს სააკაშვილმა თქვა ის, რაც ყველა ვიცოდით და რის დამალვასაც ლელოში ცდილობდნენ. Ხაზარაძე სააკაშვილის დავალებით ჩავიდა შტატებში და კამპანია ემიგრანტები ჩავრთოთ არჩევნებში, ნაცმოძრაობა ლელოს ერთობლივი პროექტია. იდეა ექს-პრეზიდენტის ავტორობით ხორციელდება. Მუშაობა უკვე დავიწყეთ, გავაგზავნეთ ჩემი წარმომადგენლები. მამუკა ხაზარაძე იყო იქ, თვითონ ამაზე მუშაობს. გიორგი ვაშაძე ძალიან კარგი ამ მიმართულებით თქვა ბრალდებულმა. აღიარება მუხერხულ მდგომარეობაში ჩააგდო ლელო. Ცხადია, ყველაფერს უარყოფენ, თუმცა ის, რომ ლელო სააკაშვილის სათადარიგო პროექტია, ეს აქამდეც ყველამ იცოდა და სააკაშვილის აღიარებამ უბრალოდ კიდევ ერთხელ დაადასტურა. პატიმარი პაციენტი 2024 წლის არჩევნებზე ერთის მხრივ ხაბეიშვილ ვაშაძეზე, მეორეს მხრივ კი ხაზარაძეზე დებს ფსოლს და პირდება, რომ არ მიგვატოთ, თუმცა უნდა შევახსენოთ, რომ სურდეს ჩვენი მიტოვება ჯერ სასჯელი აქვს მოსახდელი. Am კომიკური განცხადებების ტრიბუნად მიხელ სააკაშვილმა სასამართლო პროცესი აქცია 7 ნოემბრის სასტიკი დარბევის საქმეში. Საინტერესო დეტალი ის არის, რომ სახელმწიფო ბრალდების ოქროს მოწმეა ადამიანი, რომელიც ნაცმოძრაობამ რამდენიმე დღის წინ თბილისის ორგანიზაციის ხელმძღვანელად წარადგინა. ზაზა გოგავას, რომელიც ბრალდებულის და ბელადის ყველაზე ერთგულ მხარდამჭერად დასახელდა, ჩვენება უკვე მიცემული აქვს. ის დეტალურად იხსენებს, თუ როგორ დაურეკა 2007 წლის 7 ნოემბერს მაშინდელმა პრეზიდენტმა და მშვიდობიანი მოქალაქეების წინააღმდეგ შეიარაღებული ჯარის გამოყვანა დაავალა. ზედმეტი კითხვები არ დამისვამს, დავით დავსვამდი სააკაშვილის მდგომარეობიდან გამომდინარე, კითხულობთ მის ჩვენებაში და ზუსტად ხვდებით, რა მდგომარეობაზეც არის საუბარი. პროკურორმა კი დღეს განმარტო, რომ გოგავას აემ სატელეფონო ზარის გახსენება სასამართლოს წინაშეც მოუწევს. თუმცა ახლა დაწინაურებულ ძველ ნაციონალს ცოდვა ნაწილობრივ გამოსყიდული აქვს. პრეზენტაციაზე მან გიული ალასანიას ქალობა შეუფო და ქართლის დედასაც კი შეადარა, თუ ჩვენება სასაც აი ამ პათოსში გადაიყვანს და პატიმარ პაციენტს, მაგალითად დავით აღმაშენებელს ან მიჯაჭულ ამირანს შეადარებს, შეიძლება გამოძვრეს კიდეც აი ამ უხერხული სიტუაციიდან. ახლა კი შემზარავი ამბავი, სააკაშვილის მუზეუმ მავზოლეუმი დაკეტილია, ბოტასები წაიღეს. მეტიც აღმოჩნდა, რომ ეს ბოტასები არა მუდმივი, არამედ დროებითი ექსპოზიცია იყო და სავარაუდოდ სააკაშვილის ბიბლიოთეკიდან ითხოვეს. დახურვის მიზეზი ბანალურია, სააკაშვილის ბოტასებისა და პიჯაკების ყურება არავის სურს და მხოლოდ პირველ დღეებში სახელდახელოდ მიყვანილ დამთვალიერებლებს მოუწიათ ამის ნახვა. შემდეგ არც მსურველი გამოჩნდა და არც იმწერილების წამკითხავი, რომელიც ახლა ყუთში ყრია და რომლიც გაცნობასაც სოფო ფარიძე ასე გულმოდგინედ პირდებოდა სააკაშვილის ელექტორატს. სხვაზე რა უნდა ვთქვათ, ხაბეიშვილიც კი ვერ იხსენებს ბოლოს როდის შეიარა სააკაშვილის ბოტასების მოსანახულებლად. ახლა ვითარება ასეთია, უპატრონო დარჩენილნი მტვერიედება და მალე იქ ჩრჩილის მუზეუმს ვიხილავთ. Radicalების თავს სუდი ამბები გრძელდება, გამწარებულია გიორგი ვაშაძე. NDA-ის ბოლო კვლევაში ნაცმოძრაობის მხარდაჭერა საერთოდ არ გავს გამარჯვების პროცენტს და რა უნდა ქნა, როდესაც საკუთარი რეიტინგი არ მოგწონს, წადია კვლევა უნდა დახიო. ზუსტად ამას აპირებს ვაშაძე და ამბობს, გადავხიოთ და გადავაგდოთ ეს სისულელეო. მას ჩქო ალეკო ელისაშვილმა დაარიგა, თუ სარკეში იყურები და თავი არ მოგწონს, სარკეს ნუერში თმა გაისწორეო. ნახარიას პარტიიდან კი ურჩიეს მარტივი რეალობა უნდა გააცნობიერო, რომ ნაცმოძრაობა წარსულია.
tu ară da ormagi chiar atmagi standarde ასეთი მსჯელობაო. Ვაშაძის დიდ ფსიქოლოგიურ ტრავმაზე ისაუბრეს ქართულ ოცნებაში გაიხსენეს, რომ სანამ ნაციონალებს შეუერთდებოდა პარტიას 17% უწევდნენ, ახლა კი მხოლოდ 4% გაიმეტეს, ეს სხვადია სტრატეგიის პერსონალური დამსახურება და ამის გამო დაკომპლექსდა პრაქტიკულად უკვე დამარცხების პლატფორმის ლიდერი. Წლის ბოლო ასე სრულდება, ქვეყანა კანდიდატის სტატუსზე იმობს, რადიკალები კი რეიტინგის რადიკალურ ვარდნასა და სტატუსის მიღებას გლოობენ. 14 დეკემბრის შემდეგ ოპოზიციის ისტერიულობის შკალა უმაღლეს ნიშნულზეა. Ადამიანები, რომლებიც გვიმტკიცებდნენ, რომ ქვეყანას პრორუსული ხელისუფლება მართავს და სტატუს არავინ მოგცემდა, ახლა საუბრობენ, რომ სტატუსი არაფერს ნიშნავს. Საკუთარი ცრუ წინასწარმეტყველებების გაპრავებითაა დაკავებული სალომე სამადაშვილი, რომელიც ფიქრობს, რომ სლოგანი ღირსებით ევროპისკენ ანტიდასავლურია. გიგა პოკერია კი გვეუბნება, რომ მოსალოცად და სამხედროდ საერთოდ არ გვაქვს საქმე.